Քայշիս ինցիդենտիս գագրձելեպա մեծխի արխի ժուրնալիստ է գիագե գուչի ես պշոբլեմ մասաղջի արշե ուշես մեզոբլեպեքի ժուրնալիստ ագրեսի ուլը չեղթնեն։ Կուգուչի է պրեզիդենտան շեսախոդրատ միսուլ ռոզած խաբելիազ է ձալադոբիս Մեզոբլեպմակ է գիագուգուչի աս դակավոյբաշի չյենի արխի դայադանշավ ուլես դետք վեսրոմ գուգուչի աս տորետ մեծխի արխիս մեր գադաղեբուլի կադրեպիս գամուայի պանես։ Շագախսեն է պրոմ ինցիդենտի 88-ի ուլիս սայի Kuşinteli moksevaro magat. Panikas, radotek, mitxarik. Kim nakhar, adrakhebus. Amdes. Ken mitxardis vabshe, rogor vabshe. Imagina mibzandit ra chenia. Ats daus vis. Akhar na khut meore jer mosul itsadi. Moito, regono izmo mam amich musta. Ats. Ats. Diri akheka. Gaitri evakidan. Batono. Chara gaitri. Daniel, akhot moksevistvis isi. Me ar viqavego. Rogor gamartuli igneba tutvetze ro musajo. Rami jari makhvar daukisrebia. Ara. Alich. არ გამიგიანე. მას თაერთად ვინ იყო რა? არალიჩი, მე არაფერი არ ვიცი, მე არ ყოფილა მე სამუშაოდ ვიყავი, კორჩი ვიყავი, ახლა მოვედი. მე ხო ანერვიანებული ვიყავი, წუხელ სასაბღნა წამალი აღარ შევიდა, ახალი მოძრავა წამალი, მაგრამ აღარ იმოხმედა წამალმა ჩემ ორგანიზმს ამდენი ნერვიონები. სატყავდით თქვენ მერე სატყავდით რომ გაგიტაცეს. გარეთ ვიყავი, გარეთ კიდე, გარეთ დამამშვიეს და მერე ხელი მტაცეს შემბორგეს და შემაგდეს მანქანაში. თქვენ რომ მოხვედით, ის 10 წული დაშულები იყვნენ ახლიდან ის პოლიციელები. პრეზიდენტმა მოგიბოდიშათ ამის გამო დღეს. ყველაფერ რაც მისხრა ახლა შემპიტა პრეზიდენტი, თავისი თვალი, თავისი და მე მითხრასე რომ მე ჩემი თვალი დავინახევო. ჩემთან მოდია და სამაზრებით ლაპარაკეთ. ყველაფერი ნახეთ და მე ვარიანტი არ უყვ ჩვენ და მე ვთქვიო რომ ვინ არის ის ხალი ასე რომ შეპოკეს ასე რეცედენტულად რომ მოიხსენ უნდა ნახო ჩემი თვალით უნდა მივიდე ჩემი თვალით